ფაქტობრივად წყდება დღეს ურთიერთობები დასავლეთთან, ძალიან მძიმე, ყოველდღურად მძიმდება ეს ურთიერთობები, ანუ ეს მარტოობა არის ფუნდამენტური ერთ-ერთი მთავარი შეცდომა და მე ვიტყოდი დანაშაული, რომელიც გულისხმობს 10 წლეულების განმავლობაში ჩვენი საჯარო სექტორი, სახელმწიფო ძალისხმევის, ჩვენი ჯარისკაცების დაღვრილი სისხლისგან მიღებული მთელი ამ აი კაპიტალის განიავებას აბსოლუტურად ჰაერს ატანენ, ხა საქართველოს მარტო დარჩება თავის ტრადიციული პარტნიორების გარეშე იმ საფრთხებისა და გამოწვევის წინაშე, რაც ჩვენ გვაქვს დაწყებული, თქვათ, ოკუპირებული ტერიტორიები და ნებისმიერი სხვა ტიპის საფრთხებით. აქედან გამომდინარე ის, რომ თითქოს ეს რაღაცა მშვიდობა და ამ მშვიდობის გადახდილი ფასი, ჩვენი სტრატეგიული მარტოობა რაღაცა გარანტიებს ქმნის უსაფრთხოების, ეს არის ფუნდამენტური მთარი ისტორია, პირიქით გვაჩვენებს ამ ყველაფერს, ჩვენ სისუსტებს, რაც აკომპენსირებდა ის, რომ ჩვენ ერთად მუშაობდით ჩვენ პარტნიორებთან ჩვენი პრობლემების მოსაგვარებლად. დღეს აი ამ ურთიერთობების გაწყვეტაც ხდება. რეალურად ასეთი მშვიდობა ნიშნავს სტრატეგიულ მარტოობას, ეს სტრატეგიული მარტოობა ნიშნავს ჩვენ არსებული საფრთხების წინაშე ქვეყნის მარტო დატოვებას, მარტო დატოვება ჩვენი პარტნიორების სტრატეგიული მოკავშირეების გარეშე. ამიტომ ეს არის რეალურად ძალიან მოკლე, ასე ვთქვათ, ჭკუის სტრატეგია. უნდა ყველას გვახსოვდეს, რომ ისევე როგორც მთლიანად ზოგადად ჩვენი ქვეყნის განვითარება, ბოლო ათწლეულების განვითარებაში და განსაკუთრებით საქართველოს ეროვნულ უსაფრთხოების ინსტიტუტების განვითარება, იქნება ეს პოლიცია, თავდაცვის ძალები, სასაზღვრო ძალები, ნებისმიერი ინსტიტუტი, რომელიც ქვეყნის უსაფრთხოებაზე ასე თქვათ მუშაობს, ამათ აღმშენებლობაში, განვითარებაში ფუნდამენტური როლი აქვს ნათამაშები დასავლეთს, არამხოლოდ მატერიალური დახმარების კუთხით, განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებს, არამედ პირველ რიგში ინტელექტუალური დახმარების კუთხით. აი ამ ყველაფრის ხაზის გადასმევა საფრთხეს უქმნის ყველა აი ამ მონოპოლარს, მის ასე ვთქვათ, არამარტო შენარჩუნებას, არამედ საფრთხის წინაშე ვდგები, თუ საერთო დეგრადაცია დაიწყება სახელმწიფო ინსტიტუტების, რისი ნიშნებიც უკვე არის. მარტივ ინდიკატორი ავიღოთ. საქართველოს დღემდე აქვს ეროვნული საფრთხეების კონცეფცია, რომელიც მიღებული იქნა 2011 წელს. 2011 წლის მერე სამყარო და უსაფრთხოების გარემო არის გლობალურად თავდაყირა, ასე ვთქვათ, ამოტრიალებული და აი ამ თვლი ადეკვატურობა ჩვენი ხელისუფლების ძალიან კარგად ჩანს იმ უსაფრთხოების გამოწვევებში, რაც ქვეყნის წინაშე არსებობს. ქართული ოცნების ხელისუფლებას ამ მომენტისთვის უკვე დიდი ხანია მიტოვებული აქვს საერთოდ ეროვნული უსაფრთხოების პოლიტიკა თავის ბედის ამარად და საერთოდ არც ერთი მნიშვნელოვანი ღონისძიება და ნაბიჯი არ გადადგმულა ეროვნული უსაფრთხოების პოლიტიკის მიმართულებით, რაც ქვეყანას ასე ვთქვათ გააძლიერებდა ამიმართ. არათუ ურთიერთობების გაწყვეტის თვალსაზრისით, არამედ ჩვენი კანონმდებლობა, რაც გვავალდებულებს, არც ერთი მისი მოთხოვნა, არც ერთი მისი ვალდებულება არ განხორციელებულა. საქართველოს თავდაცვის მინისტრი თუ აცნობიერებს რა ამოცანებით გას ქვეყნის თავდაცვის ძალების წინაშე, მაშინ განგაში ზარებს უნაცემდეს იმის გულისთვის, რომ რაც ეროვნულ საფრთხეებს მიმართულებით დღეს ქვეყანაში ხდება. ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ ზრუნავდეთ ჩვენ შეერაღებულ ძალების, ასე ვთქვათ, რიცხვნობის გაზრდაზე, შესაძლებლობების გაზრდაზე, გადაიარაღებაზე, მუდმივ წვნასა და აღჭურვაზე, ამ კონდიციის, ასე ვთქვათ, გამტკიცებაზე, ერთადერთი რაც კეთდება აი მიმართულებით არის ის, რომ ჩვენ ვაშენებთ ახალ საცხოვრებელ სახლებს, ასე ვთქვათ, თავდაცვის ძალებისთვის, რაც თავისთავად კარგია, მაგრამ ეს არ არის უმთავრესი ამოცანა, რისთვისაც ჩვენ, ასე ვთქვათ, გაგვაჩნია ჯარი და თავდაცვის ძალები. თავდაცვა, შინაგან საქმეთა სამინისტრო, იქნება ეს სახელმწიფო საფრთხეების სამსახური თუ სხვა უწყებები, ყველა ეს უწყება სიმტკიცე და მედეგობა დგას ძალიან პირველ რიგში იმ დახმარებაზე და ურთიერთობებზე, რომელიც ჩვენ სტრატეგიულ მოკავშირეებთან ჰქონდა. ჩვენ შეერაღებული ძალების სასწავლო მეთოდოლოგია, კურსები, მისი შეიარაღება, მისი დოქტრინები, მისი სოფხედელობა მთლიანად დასავლურ მოდელზე, ამერიკულ მოდელზე არის დაფუძნებული და ამ ურთიერთობების გაწყვეტა ფაქტობრივად ინსტიტუციური განვითარების, მისი მედეგობისა და მდგრადობის დაზიანებას გულისხმობს. ჩვენ რომ სათანადო თავდაცვის უნარიანობის ნიშნს მივახციოთ მხოლოდ ჩვენი რესურსებით, ამისათვის დაგვჭირდება, რომ მაგალითისთვის მთლიანი შიდა პროდუქტის მინიმუმ 4-5 ან 6% მიმართოთ თავდაცვაზე, რისი ეკონომიკური შესაძლებლობაც ამ მომენტისათვის ქვეყანას არ გააჩნია. ეს ნიშნავს, რომ განათლებისა და ჯანდაცვის ბიუჯეტები უნდა განახლდეს ქვეყანაში.
აი ეს არის მარტოობის ფასი უსაფრთხოების თვალსაზრისით თუ შენ გინდა რომ სათანადო თავდაცვის დონეს მხოლოდ მარტო მიაღწიო და ამის საშუალება ქვეყანას არ გააჩნია დღესდღეობით რეალურად ქვეყანაში ჩვენ გვაქვს სიტუაცია სადაც დღეს თავდაცვისა და უსაფრთხოების სფერო არის უბრალოდ მიგდებული უპატრონოდ რუსეთ, ასე ვთქვათ, უკრაინის ომმა გარდა იმ საერთაშორისო, ასე ვთქვათ, მნიშვნელობის, რაც მას გააჩნია, შექმნა უნიკალური ფანჯარა საქართველოსთვის, რომ დაჩქარებულიყო ჩვენი ქვეყნის ინტეგრაცია ევროატლანტიკური მიმართულებით და ჩვენ ყველამ ნათლა ნახეთ, რომ ევროკავშირში ინტეგრაციის თვალსაზრისით მოვლენები დაჩქარდა. ჩვენ მივიღეთ საპირისპირო შედეგი, იმის მაგალითად, რომ ომის შედეგად წარმოქმნილი შესაძლებლობების ფანჯარა გამოგვეყენებინა აი ამ თვალსაზრისით, ეს შესაძლებლობა არათუ გაუშვითხელიდან პირიქით ფუნდამენტურად შესაძლოა დავაზიანეთ კიდევაც. ამასთან ერთად უკრაინას ომა შექმნა საშუალება, რომ სურვილის შემთხვევაში ჩვენ იგივე თავდაცვის უნარიანობის თვალსაზრისით, იგივე ამერიკის შეერთებული შტატებისგან დასავლეთის ხრიდან შეგვეძლო მეტი მატერიალური ტექნიკური დახმარება მიგვეღო თავდაცვის ძალების გასაძლიერებლად, ვიდრე ჩვეულებრივი ურთიერთობების ფონზე არის. ამასთან ერთად ამ სიტუაციაში შეიქმნა ნატოსთან ინტეგრაციის თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმის შესაძლებლობა, რადგან საქართველოს ხელისუფლებამ პირდაპირ უარი თქვა, თუმცა ამას ზღიად არავინ ალაპარაკობს, მაგრამ ვინც აი ამ სფეროში მოღვაწეობს და დასავლეთში აქვს ურთიერთობები და კონტაქტები, ეს ყველა მათ შორის მეც ვიცით, ამიტომ რეალურად მოხდა საბოტაჟი ჩვენი ევროატლანტიკური ინტეგრაციის თვალსაზრისით ჩვენი ხელისუფლების მხრიდან. აი ეს არის დანაშაული, როგორც ქვეყნის, მის ინტერესების, ისე მოვითხოვდი, რომ საქართველოს ისტორიის წინაშეც. რუსეთ-უკრაინის ომის დასასრულის შემდეგ გადაიწერება უსაფრთხოების არქიტექტურა ევროატლანტიკურ სივრცეში. და ის თუ სად აღმოჩნდება საქართველო ამ ახალ არქიტექტურაში შეიძლება იყოს ფუნდამენტური მნიშვნელობის საქართველოს მომავალი 10 წლეულებისთვის განსაზღვრელი ფაქტორი იყოს. ევროატლანტიკური სივრცის შემადგენლობა, ევროკავშირის, ნატოს შემადგენლობა შეიძლება გადაიხედოს. თუ ეს პროცესი უკრაინის, ასე ვთქვათ, ნატოში ინტეგრაციის დასრულდება და უკვე ვნახეთ, რომ ნატოს საზღვრები შვედეთისა და ფინეთის გაწევრიანების შემდეგ შეიცვალა და ეს ფარდა, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების ქოლგა სად გაივლის შავი ზღვის რეგიონში. აი ამ ყველაფერს განსაზღვრავს უკრაინას, რუსეთ-უკრაინის ომის შედეგები ძირითადი მიმართულებებით. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ აი ამ უსაფრთხოების ქოლგაში აღმოჩნდეთ იქით, სადაც არის დემოკრატიული და თანამედროვე, ასე ვთქვათ, სამყარო.